Ეს პირველად საჯაროდ ვიტყვი იმას, რომ სამწუხაროდ ამას რატო ვამბობ, ამას შემდეგ გაიგებს საზოგადოება. სამწუხაროდ ხვალიდან, ანუ 20 რიცხვიდან საქართველოში პოლიტიკური მშვიდობა სამწუხაროდ არ იქნება, იმიტომ რომ პოლიტიკური მშვიდობა რო იყოს საქართველოში, პოლიტიკური მშვიდობა სჭირდება შეხარჩემი ბატონი ქვეყანაში შიგნით პოლიტიკური სტაბილურობა და როგორც ეს ეშმაკის მოციქულები, მე ასე დავარქვი დანარჩენ ეგრეთ წოდებულ კოლექტიურ ნაცმოძრაობას და მთელ სასტავს, ეს ეშმაკის მოციქულები აანონსებენ არაპოლიტიკურ მშვიდობას და ალბათ ასე იქნება. მაგრამ ახლა მოდი გაუშვათ ხაზი, რომ პირველ რიგში მნიშვნელოვანია, რომ მე არ ვარ კონსერვატიული მოძრაობის წევრი, არ ვარ კონსერვატიული მოძრაობის აქტივისტი და საჯაროდ ვაცხადებ, რომ პოლიტიკურ სივრცეში არის ორი ერთმანეთთან გარიგებული და სისხლცეულად დაკავშირებული პოლიტიკური ძალა. ეს არის ქართული ოცნება, რომელიც პრაქტიკულად არის ნაციონალური მოძრაობის მდგენელი, ანუ ნაციონალური მოძრაობისგან შედგება ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობას მე დავარქვი სექტა, ანუ სექტა ნაციონალური მოძრაობა მიშა სააკაშვილის გუნდის სახით, ეს არის სექტა და არის ცალკე ნაციონალური მოძრაობა, კოლექტიური ნაციონალური მოძრაობა, ვთქვათ, ესე რომ ვთქვათ, ხაზარაძე ჯაფარიძის მთელი ეს რაღაცა შეკრიბა, ესეც ნაციონალური მოძრაობა არის, ახალი მახალი რაღაცა უბედურება, ესეც ნაციონალური მოძრაობა არის, ანუ ვინ არის ახალი? ერთი გათახსირებული ზნეობა გადამცდარი პროკურორი, ვთქვათ, გვარამია და მეორე იმაზე უარესად გათახსირებული მიშა სტროინდელი საახსულებო დეპარტამენტის ყოფილი უფროსი და ხალხის გამოსახლებაზე და მძარცველი უბედური ისა მელია. აი ეს არის მთლიანად, რომ წარმოვიდგინოთ პოლიტიკური სვეტი. მაგრამ მოდი შევქნათ ახლა რეალური სურათი. რადგან პასუხისმგებლობა არჩევნების ჩატარებაზე ეკისება ქართულ ოცნებას და ქართული ოცნება ბოლო 6 თვეა საჯაროდ გვეუბნება, რომ ჩვენ უნდა გავასამართლოთ ნაციონალური მოძრაობა და უნდა გავას ჯო დალოცილო 12 წელიწადია ხელისუფლებაში ხარ და 9 თვის მერე 2013 წლის ივლისში გამომიცხადე კოჰაბიტაცია. ახლა საჯაროდ ვიტყვი, მე ქართული ოცნების ხარდამჭერი კი არა, დამფუძნებელი ვარ 2012 წელს და რომ მიმიწვიეს ქართულ ოცნებაში დამპირდნენ, რომ სამართლიანობას აღადგენდნენ. გადამაგდეს. მე რო გადამაგდეს ჯანდაბას, მაგრამ ქართველიერი გადააგდეს. 52000 კაცი გადააგდეს, ვინც საჩივარი შეიტანა სამართლიანობის აღდგენაზე. 52000 კაციდან 215 საქმეა გამოძიებული. 215 საქმეა გამოძიებული და 215 საქმიდან გამომდინარე 133 ქონება არის დაბრუნებული. დანარჩენმა რა ქნას? მაგრამ რო გაგიმართოთ რატომ არ აღდგა სამართლიანობა, უნდა ჩავიხედოთ შიგნით, ანუ პოლიტიკურ გვამში. აი პოლიტიკურ გვამში იმიტომ არ აღდგა სამართლიანობა და სამართლიანობას ქართული ოცნება არც აღადგენდა და არც აღადგენს, არსა და ვერ შორის განსხვავება არის. არ აღადგენს იმიტომ რომ თვითონ არის ნაციონალური მოძრაობა. თვითონ ქართული ოცნება ნაციონალური მოძრაობა არის. აი მოგიყვებით ახლა როგორ არის ამოვარჩიე ქართული ოცნების დეპუტატებად წარდგენილი ხალხიდან 47 დეპუტატობის კანდიდატი, ვინც არის წარდგენილი ნაციონალური მოძრაობის არის. ანუ 47 კაცი იმენა ნაციონალური მოძრაობიდან ხავს გადმობარებული. რომ არ ვიმსჯელოთ დანარჩენ ნაწილებზე. დანარჩენ ნაწილებში ახლა პროკურატურა მთლიანად ნაციონალური მოძრაობა არის, სასამართლო მთლიანად ნაციონალური მოძრაობა არის, შინაგან საქმეთა სამინისტროს შუა და დაბალი რგოლი მთლიანად ნაციონალური მოძრაობა არის. მაგრამ ახლა პოლიტიკურ შემადგენელზე ვიმსჯელოთ. აი პოლიტიკური შემადგენელი ბატონო, დავიწყოთ პრემიერ-მინისტრი ბატონი ირაკლი ყობახიძე. ირაკლი ყობახიძე 9 წელიწადი იყო ფონდი ღია საზოგადოება საქართველოს პროგრამების მენეჯერი და ეს არის აი პირდაპირ ამ ლგბტ იდეოლოგიის და ევროპულ ამერიკული იდეოლოგიის პირდაპირ გამტარი. ეგრეთ წოდებული სოროსის ფონდი. სოროსის ფონდის მენეჯერი იყო 9 წელიწადი და ამ ყველაფრის პირდაპირ გამტარი. კაცო, ამოჩევებული როა ქართულ ოცნებას. კი ბატონო, აგენტურა არის საქართველოში. მე ვეთანხმები ქართულ ოცნებას. აგენტურა არის საქართველოში მთლიანად. მთელი ოპოზიცია აგენტურა არის, მაგრამ ქართულ ოცნებაც აგენტურა არის. იმიტომ რომ სოროსის ფონდის მენეჯერი რო იყავი და სხვა ორგანიზაციებს აფინანსებდი, ის ფული არ იყო აგენტურის? აგერ ბატონო, აღარა პარლამენტის თავმჯდომარე. პარლამენტის თავმჯდომარე იყო გერმანული ფონდის პროგრამების ხელმძღვანელი 7 წელიწად, შალვა პაპუაშვილი. კაცო,
შენო გერმანული ფონდის პროგრამების ხელმძღვანელი იყავი და აფინანსებდი პროექტებს. ის არის აგენტურა. იყო, მაგრამ მაშინ აწყობდათ. Სხვათა შორის, პაპუაშვილის სასარგებლო თუნდა ითქვას, ნუ რამდენად სასარგებლოა ეს მერე საზოგადოება განსაზღვროს. პაპუაშვილის ბიძა, დიდებული კაცი, ბატონი გივი პაპუაშვილი იყო ნაცმოძრაობის დროს აჭარის პროკურორი და აჭარის სამართლოს უფროსი. შინაგანსაცავთა სამინისტროს ვიცობ კარგად. Ese ghi, la capul discați-o, ertii ochii ce vrei, ertii la parlamentul sau ceva recuaus. Da, zic o procurorii, da, mișat, da, am șelit, da, asta am arătat-o sub prost. Ager, ravici, am ajuns ca ei cohabitația ravidat, ca vac zelot. Vinme s-o marța ar băut genia. Rob, es, greda am vrut televizii, treda, Patoni Volski. Arkmni s-o ar copici ta vecini lebos. Kio Volski naționalia. Ucuretai, Oriata Sotcel, Sorski, Iko, Rusecic, Armumat Genlis, Muadgile, Național Mudrobistos. Mere Iko, Usisrobi, Sapčos, Dinis, Tanasemce. Oriata Sot, Oriata Sekstlev, Iko, conflicte mi zbog ora bisakitkem și sahemci vă ministris, Muadgile. Oriata Švid, Oriata Sertimec, Lepši, Sagare, Osakmeta, Sa ministro, Iko, Sagangebo, Davalebata, Ierci, Rusec. Da, Oriata Sertimec, Iko, Gairo, Sanitarbis, Ponči. Jo, Sagare, Osakmeta, Davalebata, Ierčat. Da, ministrul s-a adgilit, vindac nisau, tu naționali ar harcat, mama naționali. Ahla, ufru, cu atât și gaco. Ai, ministrul s-a adgilit, caudat, da, mere parlamentul stau și omarit, caudat, arcil talacuaci. Arcil talacuaci, ico, șoplio, da, jandacis, fondis, directoris, tanașemce, anu, șoplio, jandacis, fondis, directoris, a cartoloși, ico, Sandra Rulovci, Sandra Rulovci, tanașemce, ico, arcil talacuaci, da. Șemde, bici, ico, Sandra Rulovci. Pietapi, ca vis-am duhebel. Magram, ufru, ore zgetuit, ca tu. Arcil talacuaci, ico, bacana, ahalaias, cevel. Sahal Hodam Celis, Muadgileiko, Bacana Ahalaia, Soza Subaris Tros, Național Mudrovis Tros, Iko, Bacana Ahalaia, Soza Subaris Muadgileda, Amis Mceveli, anu, ise, Amis Ispalniteli, Iko, Arsita Rokat, Ester Ministrat, Ministris Muadgileda, Kaudet, Mere Parlament este stat de omart. Ufro Ares Getuit, Tkhenc Armo Grigeni, Iatro, Imis, Rakuia, Adeishvili Muadgileda, Kaudet Parlament, Ahlat Parlament, Kaudet Adeishvili Muadgileda, Getuit, Givimi Kanadze, Televizii, Tkhetat, Kovelge. Oriata sunt oriata sunt slepsi, sa aștia la slubis reformis hemzvanet. Ai coelaze sa turme escați asauli da, da, Mere escați gadașuș gaierul zâmțare bisponci, dar mere îi coi orosatul sofisti orietas sâmbet zâmde. Că adeșul își poate gîle tu gîndo dar talotule bo, tu tot adeșul îi moge cumanat. Căs, Iisus propagări boroti, adă u propagări de gâna corcile bda boroti băs. Şemdegi, adeșul își mamali procurori, magari chagruli da, magari gam ai roitru an ispalniteli, Iisco dașen, ori bătău ispalamente sevria. Oriata Sotcel, Sico, GMS Gamum Djibel. Oriata Sot, Oriata Sotcel, Sico, General Procuratorul Sagamum Djibel, Naționalist Procuror. Oriata Sotcel, Sico, Tato Gagnize. Coelaze Sashineli Procurorii Adeișului Șemde. Roce, Finansurist, Sazedam Hedorul și Gadai Coanes, Kezerașulist, Davalevit. Escați, Isco, Dase, Nico, Islis Procurorii. Da, Șemde, Roce, Cartul Iosreba Boida, Helisul Plevași, Amna Procurorul Marm, Cațma, Șecna, Isa, Microsapinas, organizația, lider crediti. Da, cel ce a dat și gata milioneri. Am astu puliar cu dam, oparuli. Cererti me va șea. Ori, esegi, caca nebuli procurori, gealati. Da, acla ori mă ce-o parlamenti se vrea, da. Tan me va șe. Milioneri. Și da gata, esegi, oparul pulit gata. Acla șemdegi. Uproga sa cuiri magalitat, parlament și capta, acla, ți-ar genilio, batonii resan conțelici. Resan Gonzalez, mamali național, mamali, uite, Oriata Sotcelși, Iko, Ecuslam de Acearis Procurori, Mere Iko, Acearis Criminal Poliției Samartolo Suprosi Muadgile, Mere Acearis Samartolo Suprosi Oriata Sotcmet Slamde. Jo, es, mamali național, mi tu gindo dat, dalot și lebo, jo, tu doni național, mi colodat, cavac gelot. Aris este tip parlament istorii, Iko dat, Argenilia, Alexandre Dalakishvili, Kemo Kartlis, Finansuris,
უფროსის მოადგილე იყო, მერე საგამოძიებო ნაწილის უფროსის მოადგილე იყო, მერე იყო ქვემო ქართლის საგამოძიებოს უფროსი და ქართულმა ოცნებამ გადმოიყვანა თბილისის საგამოძიებო ნაწილის უფროსად, როცა ის კეზერაშვილისა ფარცხალაძე დანიშნეს გენერალ პროკურორად, გადმოიყვანეს ეს კაცი და მერე იყო საგამოძიებოს უფროსის მოადგილე დეპარტამენტში. Ეს კაცი ყავთ პარლამენტში და კიდევ შეიყვანენ. Აი თუ გავაგრძელებთ ახლა უყურე რა მარტივი რაღაცა არის. Ხომ ლითობ არაფერი, ზაურ დარგალი. Ზაურ დარგალი იყო მარნეულის მერი და მერე პარლამენტის წევრი და ახლაც წარდგენილია მარნეულ გარდაბანში. ზაურ დარგალი ხომ ლითობ არაფერი. ზაურ დარგალი იყო 2008-2011 წლებში მარნეულის ახალგაზრდული ორგანიზაციის ხელმძღვანელი. ნაციონალური. Რა თქმა უნდა, კაცო. 2012-13 წლებში იყო ახალგაზრდული დემოკრატიული ჩართულობის ცენტრის ხელმძღვანელი, მამალი ნაციონალი. ახლა უფრო უკეთ ესე გითხრათ. ბეკა დავითულიანი, ხშირად ჩანს ტელევიზორში. ბეკა დავითულიანი იყო ფინანსური პოლიციის საგამოძიებო ნაწილში გამომძიებელი და მერე იყო სახელმწიფო უზრუნველყოფის სამსახურის უფროსის მოადგილე ნაციონალების დროს. ახლა თუ ნაციონალების შეკრება გინდა, აი პარლამენტში ნაციონალების შეკრება. ქალბატონი მაკა ბოჭორიშვილი ძალიან კარგი ადამიანია, ლენგერი ბოჭორიშვილის ქალიშვილი, იცნობთ თქვენ ბატონ ლენგერისაც. მაკა ბოჭორიშვილი 2005-2009 წლებში იყო საგარეო საქმეთა სამინისტროს საერთაშორისო ურთიერთობათა დეპარტამენტის პირველი მდივანი. ეს რომელი წლებია, იცი, ნაციონალური მომოძრაობა 2008 წლის ომი აღიარა, რომ ჩვენ დავიწყეთ ომიო, აი ამ დეპარტამენტში ვისაც ესე ევალებოდა, ეს ქალი იყო ხელმძღვანელი. შემდეგ ეს ქალი იყო ევროკავშირის სამმართველოს უფროსი საგარეო საქმეთა სამინისტროში და მერე ერთი ევროკავშირში. თუ ეს მამალი ნაციონალი არ იყო, როგორ იყო იქა ერთი კაცო? მამალი ნაციონალი. აი ახლა ესეთი მარტივი რაღაცა ვთქვათ. მაგალითად, მაია ბითაძე, ეუთოს პროექტების ხელმძღვანელი ნაციონალური მოძრაობის დროს. მერე გარემოს დაცვის სამინისტროს იურიდიული სამსახურის უფროსი. ხო ვითომ არაფერი, მაგრამ ვინ დანიშნავდა? ასე ბატონო. წლები რომელია ბატონო? აი 2006-11 წლები ეუთოს პროექტებში იყო და მერე 11-14 წლებში იყო გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის სამინისტროში. მამალი ნაციონალი, ისე ვინ დანიშნავდა? მიშას კამანდა. მიშას კამანდა. ასე იყო მაგალითად ქალბატონი ნიმა ბერაძე პრეზიდენტის აპარატში. ხო, ეს ბერაძე საინტერესო ქალბატონია, კობახიძეს რომ იცავს. კი, კი, ნიმა ბერაძე ასე იყო პრეზიდენტის აპარატში. მერე იყო ფინანსურის, ანუ იმის საგადასახადო ინსპექციის აპარატის უფროსი. კეზერაშვილის დროს აპარატის უფროსად ვინ დანიშნავდა? ანუ პრეზიდენტის აპარატიდან გადმოსვეს აქეთ. ეთქობა, იყო მისაღები მათთვის თუ არა, ისე როგორ იქნებოდა, ხო? და ასე თუ გავაგრძელებთ, აი მაგალითად ქართული ცნება აქ მიდრეკილება, კიდევ ერთხელ საინტერესოა, მიდრეკილება აქ მილიონერებისკენ. მილიონერებისკენ აქ მიდრეკილება. აი მილიონერები ჩამოთვალოთ, ნაციონალი მილიონერები. ესე იგი, გოჩა ენიქვიძე, ორი მოჭვევის ნაციონალი დეპუტატი მილიონერი. შენხარ ჩემი ბატონი, ჩიგოგიძე, ნაციონალური მოძრაობის დროინდელი რკინიგზაში გამხდარი მილიონერი. გასაკვირია, ახლა ქართული ოცნება ამბობს, კაცო, ჩვენო მრავალპარტიული პარლამენტი გვყავსო. ფრიდონ ინჯია, შესანიშნავი ბატონი, რომელიც ვიცით ალბათ, შევარდნაძის დროს გამხდარი მილიონერი, ფრიდონ ინჯიას შვილი ილია ინჯია არის ქართული ოცნების დელეგატი. ანუ წარდგენილია პარლამენტის წევრად. ესე იგი, მიდრეკილება ქართული ოცნებას მილიონერებისკენ. აი შემდეგი მილიონერი, ბატონი გიორგი ჭყონია, ქობულეთში წარდგენილია დელეგატად ქართული ოცნების სიით. შემოიღეს ახლა მაჟორიტარები რო აღარ არის, დელეგატი დაარქვეს. აი ამ კაცს ჭონიას ნაციონალური მოძრაობის დროსაც ფული უკეთებია, იმიტომ რომ 2011-2023 წლებში ამ კაცს მარტო ბიუჯეტიდან ტენდერებითა და შესყიდვებით, პირდაპირი შესყიდვებით, ამის ფირმებს აქ აღებული 335,628,719 ლარის ტენდერები და პირდაპირი შესყიდვები აქვს მოგებული. 325 მილიონი. 325 მილიონი ერთ სამეწარმეო პირს. ამ ფირმებს, ამ კაცის ფირმებს. სხვათა შორის ეს კაცი ამ ფირმების მართველობიდან გადამდგარი არ არის. ანუ პარლამენტის წევრობის კანდიდატია და გადამდგარი არ არის. ანუ ეს ბატონი არის ფაქტიურად ქართული ოცნების მეწველი ძროხა. ხო, ნუ ახლა მეწველი ძროხა არის თუ რაღაცა არის, ეთყობა კარგად იწველება დალოცვილი, მაგრამ ასეთი ძროხები ბევრია. ხო, თვითონ ყვებავენ და მეორე წველია. უფრო საინტერესოს გეტყვით, მაგალითად ხშირად აგინებს ნაციონალურ მოძრაობას ნიკოლოზ სამხარაძე.
Și iată aginem, staționarul Mozdrobas, mertva și ergo, aginos, ca să. Magram, și aici, orieta sau orieta scuțlev și Nicolae Savharadze, ușișoevi sau ce și Nicolae Mișastros. Orieta scuț, orieta sațlev și Nicolae, eurocaușiri sau fiși. Dar mere orieta sau orieta sexuțlev și gaierul și programul mi-a scăzut maneliku. Acum vinu emit hras. Rob, ușișoevi sau ce și Nicolae, mașinari cu naționali. Da, eurocaușiri sau fiși, vinga, axamna, es, naționale mistros, tu are cu naționali. E și naționali cu. Așa albat zmari Dimitri Samharadze. Dimitri Samharadze, dată mari parlamentii, e gheț casacuiria. Agar cine vrea milionerii, Bejan Zakhadze. Bejan Zakhadze s-a interesat milionerii. Am caz, orieta sot, orieta scut slepși, u că te bia puli sa gada Zakhadoși, vet va șiarcos. Magram, șem de gugue, s-a interesat arom, escații ari exi samșenibul companii, zdam puținebeli, romelic, dit pul șoulos. Vreți să-mi ziceți, ca să mă gram, pur și simplu, spiliș. Anu, s-am cerut o companie, mi funcționează, spiliș. Jo, s-a chit ca viarari, rob, escați, am dit pur, spiliș și rogur și simplu. S-am cerut o companie, mi spiliș și pur și simplu, unde au chit hot, et cați, rato și simplu, escați, am hela pur. O, ahla, chideu milionere, mi ce-a bogit alo tager, patono. Calvatonevi, 6 ani stăvi calvatonevi, dit pativ sem, cargio jahishule viarian, calvatoni nino tilosanida, calvatoni hatia tilosan. Ezeni arian, adeishule stros, inigzashiro, zalia didi pulike teboda, aim tilosanis calishule. Jo, tu es amhela milionere vike teboda ica, sa interesu acaso, tu is cati damna shave arico, amat milionere milione birogorishove, adeishule absac se gasa bartlebulia. Am să aici să iadă ișul ze, ca n-a ce ni-a dat gar. Ii smert pana tersi am copus garda aici la amativa ma cargi ca ții coșcă tașoris. Maram, tu adă ișul i-am rășavă aici milioane bi arar legaluri, ho? Aha. Șem de ghi parlamentari, batono, milioaneri. Martalia, cartul lui oține bi saheli tarari, magram. Cartul lui oține bi ai coșesul i-da, ahla uke, halkit zali saheli. Victor Giaparidze, orgel naționali majoritarii. Da, mere cartul iotine vii ce guanili. Da, se șem de cai, a care s-ar usat geni sa chithir, ra, si ce ne legua crealura. A chidem și ele va vaxeno, tai măgalitat, cartul iotine vii și da samzareul. Și da samzareul a seti, cartul banchis deputate. Cartul banchis deputate a patoni David Vaticașului, patoni Gura Măcearașului, patoni David Daci Beraia, e sari pita pe cartul banchis deputate. Hoda, am așa la verhe, dar era pe smagram. Ide verti ca să cuide, care am sia și, ormul da șuit ca suie, ce am băut uite, am istru al guecopa magram. Am sia și, ide verti ca să cuide, are și strom, snobiliu pleba dam cueli. Snobiliu pleba dam cueli. Cahi, cahi, șuili. Rumeli, cartul iotse, sa parlamenti sevria, da banam de ministri, ico, da se șemde. Este național. Rogor, Escați ico, isani samgori, sabatro poliția și vinț mașin taihmara, isițuiți magram, arali se intereso, mere ico, kvemu cartlis, procuratura și roța, batoni, rapia, rehuiașul, șota rehuiașul, adeișul, elaze care îi spalnitei, ico, kvemu cartli, mere ico, tvilișic, tanis procuratura și roța, tanis și elaze estetii sașineli procurorii, am jabat mosa martele. Să apelați să se martoros, o să martle, iho, imdros, avis, hemzvanel, procuror. Acum, ca mundinare, tu ce, cartul lui Sivas, da, ugerept, es, halki, apirex, naționalul Mudrovic, ca să martle. Tumca, erti ca țiga morcea, dar specialul ce mă uitove, ertu ce nu urca țiga ca țnopt, es ca țiaris, hulos, odhzis majoritarii deputatii, dar am jamat delegatii, hulos și kedași, dar șuahevși, patonii, anzor bolcoați. Mă culos și David Badeda, gavizat, da, ce mi-a zis, ulișem chiva. Orge, naționale, bis majoritari, Anzor Bulcoaze, mi s-a smier orge, da, gildoi buli, sau keteso, ispalnitele obistuis, da, es, culos, orge, majoritari, deputati, cartul mă oțineba, oriatas tormețel statova, culos, oriatas texuețel sa ce icoana, da, oriatas oțel sa, orge, ce icoana, cartul mă oțineba, da, am ca să știu ce n-au robașis. Am ca să Șvilis, Rolandi Bolcoadze, Sucan, Gaz, Tavisi, Bizașvili, David Bolcoadze. Arsebov se seti firma ŠPS Roda. Anu, Rolandi da David. ŠPS Roda,
anu Rolandi da Daviti, dambuznebeli, Anzor Bolkhvadzis, Alali Bidzashvili, David Bolkhvadze, romelsat oficialuri monacemebit, ai oficialuri monacemebs ketqvit, bolo 5 წელიწადში პირდაპირ შესყიდვებით და გამარტივებული წესით მიღებული აქვს 2.611.087 ლარი. Პირდაპირ წესით გამარტივებული შესყიდვებით 101 ტენდერი აქვს მოგებული 2013 წლიდან მოყოლებული. 101 ტენდერი და ამ 100 ტენდერიდან 52 შემთხვევაში გაიმარჯვა უკონკურენტოდ. 14 შემთხვევაში ჩახსნეს კონკურენტი. Და ეს კაცი სამწუხაროდ ძალიან დიდ ფულს შოულობს აჭარის კვალობაზე. Და რატო ვამტკიცებ, რომ ეს ფირმა უშუალოდ ანზორ ბოლქვაძის შვილის არ? Აღარ არსებობს იურიდიული დოკუმენტი სამეწარმეო რეესტრის ამონაწერი, სადაც იურიდიულ დოკუმენტის იმეილად მითითებულია: შენ ხარ ჩემი ბატონი ბოლქვაძე როლანდი. Ანუ დავით ბოლქვაძის დაფუძნებულ შეპესეში იმეილად მითითებულია ანზორ ბოლქვაძის შვილი. Ეს არის ოჯახური ბიზნესი და დიდი მაყუთი კეთდება და ქართულ ოცნებას ორი მიდრეკილება აქვს. Ან ნაციონალური მოძრაობის წევრებთან არის ჩახუტებული, ან დიდ ფულთან. Ასე ჩვენ ვერ გავფრინდებით და მით უმეტეს ქვეყანას ვერ ავაშენებთ, იმიტომ რომ თქვენ ვიძიებო ან ნაციონალური მოძრაობის ჩახუტება გინდათ, ან ფული. Და აბა სად არის აქ სამართლიანობის აღდგენა? Და ვის გასამართლებას აპირებთ, კაცო? Კითხულობ. Კითხულობ. Თუ ვინმეს გასამართლებას აპირებთ, რომ მოხვალთ, ხელახლა თუ მოხვალთ, ჯერ ერთი მე მიმაჩნია, რომ ქართული ოცნების ხელახლა მოსვლა ცოტა საეჭვოა და რატო? ჯერ პირველ რიგში საკითხი დგას ასე. ქართულმა ოცნებამ გამოაცოცხლა ნაციონალური მოძრაობა. ქართულმა ოცნებამ ყდრეთით აღადგინა მიშას სექტა. ქართულმა ოცნებამ შეუწყო ხელი ამ LGBT საზოგადოებას ასპარეზზე გამოსულიყო და ქართულმა ოცნებამ დაუშვა უდიდესი პოლიტიკური შეცდომა და ღირსეული სუფთა წარსულის მქონე კარგი ახალგაზრდები, რომლებსაც მართლა ვერავინ ვერ წამოაძახებს ვერაფერს, ორჯერ დაუხურა პარტია კონსერვატიულ მოძრაობას. ესე იგი, გამოდის, რომ ქართული ოცნება ფიზიკურად ებრძვის ქართულ იდენტობას. უბრალოდ ახლა დასჭირდა, დაშირდა ახლა, რომ სხვა მხრივ არჩევნებს აგებდა და ახლა გახდა კონსერვატორი.